მოგესალმებით, ხვალ იმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, როგორც იცით, ხვალ საქართველოს მოქალაქეები აირჩევენ 64 მუნიციპალიტეტის მერს, საკრებულოების 2000-ზე მეტ წევრს. ხვალინდელი არჩევნებისთვის უკვე დარეგისტრირებული არის 28 საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია, 27 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაცია, 73 მედია არის აკრედიტებული არჩევნებზე დაკვირვების და გაშუქების მიზნით, ჯამში 2500-ზე მეტი დამკვირვებელი მედია წარმომადგენელი იქნება, ვისაც ექნება შესაძლებლობა დააკვირდეს და გააშუქოს ხვალინდელი არჩევნები. იცით, რომ 12 პარტია იღებს მონაწილეობას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, კანდიდატები რაოდენობაც არის დიდი, იცით, რომ მათ შორის დედაქალაქში 9 კანდიდატი არის მერობის კანდიდატი არის წარმოდგენილი. წინასაარჩევნო გარემო პრინციპში ჩვენ თვალწინ ჩაიარა და მეცილად იყო მშვიდვითარებაში, ყველას ჰქონდა შესაძლებლობა რომ ეწარმოებინა საარჩევნო კამპანია შესაბამისად, ჰქონდა კომუნიკაცია მოქალაქეებთან და გაეცნოთ საკუთარი გეგმები, ნახეთ რომ ტრადიციულად ოპოზიციამ არ ისარგებლა იმ შესაძლებლობით, რომ რეგიონში ჰქონოდა აქტიური კომუნიკაცია მოქალაქეებთან, ქართულ ოცნებას ყოველდღიური კომუნიკაცია ჰქონდა ადგილზე, სოფელ, ყველა ქალაქში, ყველა უბანში, ყველა ოჯახში, ჩვენი კანდიდატები, ჩვენი პარტიის წარმომადგენლები ეკონტაქტობდნენ ჩვენ მოქალაქეებს იმისთვის, რომ გაეცნოთ ჩვენი გეგმები, მოესმინათ მოქალაქეების მოსაზრებები და ჩვენი საერთო დაკვირვება არის მათ შორის ადგილზე ჩვენი პარტიის წარმომადგენლების მხრიდან, რომ ოპოზიცია პასიური იყო რეგიონებში, თბილისში მეტნაკლებად ხედავდით აქტივობას, თუმცა ისევე როგორც შარშან ამჯობინებს სტუდიებიდან არჩევნების საარჩევნო კამპანიის წარმოება და არა მოქალაქეებთან უშუალოდ მისვლა და შეხვედრა. ამასთან ერთად ჩვენ ნახეთ და ხედავთ, რომ არის მცდელობა კიდევ ერთხელ, რომ საბოტაჟი მოაწყონ არჩევნების და ამ მხრივ განსაკუთრებული მდგომარეობა არის ამ შემთხვევაში, ვინაიდან ჩვენ ნახეთ, რომ პირდაპირ გამოცხადებული არის არჩევნების საბოტაჟი არა მხოლოდ მაშინ მონაწილეობაზე უარის თქმით, რაც განაცხადა ორმა ბარიერგადალახულმა პარტიამ, არამედ არჩევნების პარალელურად ძალადობრივი აქციის დაანონსებით და არჩევნების ჩაშლის მუქარით. ჩვენ ნახეთ, რომ პარტიები კოორდინირებული მოქმედება არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, მედიის ზოგიერთ წარმომადგენლებთან, რომელიც ცდილობა არის, რომ წაართვან საარჩევნო უფლება მოქალაქეებს და არჩევნების საბოტაჟით მოახდინონ გავლენა მოქალაქეების მონაწილეობაზე არჩევნებში. ჩვენ მათ შორის ხედავდით პარადოქსულ განცხადებებს, როდესაც საუბარი არის დამხობაზე და ცდილობენ, რომ წინ პრეფიქსის თუ წინა სიტყვა მშვიდობიანის დამატებით თითქოს რაღაცნაირად კანონთან თითქოს შესაბამისობაში მოიყვანონ, რაც არის სრული აბსურდი. მე აქვე მიუთითებ, რომ ამაზე მათ შორის სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკაც არსებობს ერთ-ერთ საქმეში, რომელიც თურქეთს ეხებოდა, სადაც ერთ-ერთი ორგანიზაცია საუბრობდა ლეგიტიმურ ჯიხადზე, ლეგიტიმურ ძალადობაზე და ზუსტად აი ეს წინ სართი ლეგიტიმური დამატებით ცდილობდა თითქოს ამისთვის რაღაც მიეცა ისეთი ფორმა, რომელიც შესაძლოა დაცული ყოფილიყო სიტყვის გამოხატვის უფლებით. ამაზე სტრასბურგის სასამართლოს აქვს გადაწყვეტილება მიღებული, ასე რომ შესაბამისად აი ამ ტერმინოლოგიის გამომგონებლებს მინდა დავარწმუნო, რომ ისინი ვერანაირად ვერ გაიქცევიან პასუხისმგებლობას ამ ტერმინოლოგიასთან დაკავშირებით. ასე რომ ნათქვამი სიტყვა უკვე არის და ეს ამას უკვე ვერაფერს შეცვლიან, საუბრობენ დამხობაზე, საუბრობენ 4-ში დაწყებაზე და დასრულებაზე, საუბრობენ 4-ში მათ შორის ზოგიერთ ამ შემთხვევაში ლელოს გულისხმობ, რომელსაც სურს რომ ორივე ფლანგზე ითამაშოს, საუბრობს არჩევნებზე დილით და საღამოს დამხობაში მონაწილეობაზე. ასე რომ ვიხილეთ ჩვენ პირდაპირ საბოტაჟი არჩევნებისა, ცდილობა საბოტაჟი რომ მოხდარიყო არჩევნების საბოტაჟი.
ამიტომაც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ ხვალ ჩვენმა მოქალაქეებმა შესაბამისი პასუხი გასცეს ყველა ამ წამოწყებას. ამას გარდა ჩვენ ვნახეთ უკვე უშუალოდ სისხლის სამართლის დანაშაულები, ქმედებები, რომელიც აკმაყოფილებდა სისხლის სამართლის დანაშაულის წინაპირობებს, ლევან ხაბეიშვილის შემთხვევაში, რომელიც 11 სექტემბერს იქნა დაკავებული, იმიტომ რომ ცდილობდა მოესყიდა სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები, ასევე 11 სექტემბერს ჰექსოგენი ამოღებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ, რომლის გადამზიდველიც ჩვენებით დანიშნულების მისამართი იყო თბილისი ავლაბარში მდებარე ერთ-ერთი სახლი და ასევე ვნახეთ 1 ოქტომბერს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაკავებული იქნა ზვიად კუპრავა, რომელიც პირდაპირ მოუწოდებდა საარჩევნო ურბლების დარბევისკენ და ძალადობისკენ. ასე რომ განცხადებები გაცდა რიგ შემთხვევებში და შეიძინა უკვე სისხლის სამართლის დანაშაულის სახე და შესაბამისად ასეთი კვალიფიკაციითაც იქნენ დაკავებული შესაბამისი პირები, რა თქმა უნდა, გამოძიება ყველა შესაბამის დეტალს გამოირკვეს და სასამართლოს ექნება შესაძლებლობა, რომ ობიექტურად იმსჯელოს ამ პირების დანაშაულებთან დაკავშირებით არასებობის საკითხებზე. თლიან ამ პროცესში ჩვენ ნახეთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას და რადიკალურ ოპოზიციასთან ერთად ასევე მოქმედებდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც უცხოეთიდან არიან დაფინანსებული და მათ შორის ბოლოს ჩვენ ნახეთ მათი პირდაპირი განცხადებები, რომ ისინი ერთის მხრივ არ დააკვირდებიან არჩევნებს და ამით მათ სურთ შექმნან ისეთი აღქმა, თითქოს არ იყოს შესაძლებლობა არჩევნებზე დაკვირვებისა, რაც არის სული სიცრუე, ვერ დაასახელებენ ვერც ერთ მიზეზს, რატომაც ამ კონკრეტულ ორგანიზაციებს, რომელიც წინა არჩევნებზე გამოირჩეოდნენ უბნებზე დაკვირვების სურვილით, არ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ დაკვირვებოდნენ წლევანდელ არჩევნებს. თუ კი საუბარი აქვს მათ იმაზე, რომ შესაძლოა მათ დონორების მხრიდან აქვს დაბალი დაფინანსება, მიემართათ გრანტები სახელმწიფო დაწესებულებისთვის, რომელიც იცით, რომ უკვე ამოქმედდა გრანტებთან დაკავშირებით, ან თუნდაც მიემართათ ქართული ბიზნესისთვის ან სხვებისთვის, როდესაც ხშირად საუბრობენ, რომ მათ აქვს მხარდაჭერა სხვადასხვა სექტორიდან, ბოლო-ბოლო მათგან მიიღო თანხები და ბოლო-ბოლო უფასოდ რო დააკვირვებოდნენ, ნეტა ამითი რა დაშავდებოდა. თუმცა როგორც ჩანს, აქაც მხოლოდ მერკანტილური მოსაზრებები აქვს ხოლმე ზოგიერთ მილიონერ NGO-ებს. გარდა ამისა, ჩვენ მოვისმინეთ ბოლო დღეებში ამ NGO-ების წარმომადგენლების საერთაშორისო გამჭვირვალობა, სამოქალაქო საზოგადოების, სოროსის ფონდი, საფარი, ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი, ევროპული ორბიტა, SAIA, რომ ისინი პირადად ამ NGO-ების წარმომადგენლები, ამ შემთხვევაში ხელმძღვანელები, არაპირებენ, როგორც ამომრჩეველმა მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და ხმამისცენ მათთვის სასურველ კანდიდატს, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს ორგანიზაციები და მისი ხელმძღვანელები გასული არიან დემოკრატიული ჩარჩოდან და სრულად ასე ვთქვათ რადიკალიზდნენ და დემოკრატიული მეთოდების მიღმა არიან. პარტიების მიერ წამოწყებულ რადიკალურ დღის წესრიგს არჩევნების საბოტაჟისა, რომლის თანამონაწილეებიც არიან რიგი NGO-ები, ასევე შეხვდა გარკვეული მხარდაჭერა, წახალისება თუ წაყრუება უცხოელი აქტორების მხრიდან, რაც არჩევნებში ჩარევის ტოლფასი არის. ჩვენ ვნახეთ 23 სექტემბერს ევროკომისიის პრეს-სპიკერის განცხადება, რომელმაც კითხვაზე თუ 4 ოქტომბერს დაანონსებულ აქციასთან დაკავშირებით რა პოზიცია აქვს ევროკომისიას, ევროკომისიის პრეს-სპიკერმა ქალბატონმა ანიტა ჰიპერმა განაცხადა 23 სექტემბერს, რომ კომისია სოლიდარული არის ხალხისა, რომელიც 4 ოქტომბერს ქუჩაში გამოვა. და ეს არის პირდაპირ სოლიდარობის და მხარდაჭერის გამოცხადება არჩევნების მსვლელობის დროს დაანონსებულ ძალადობრივი აქციის მიმართ, რომლის მიზანი არის არჩევნების საბოტაჟი, რომლის მიზანი არის ამორჩევლისთვის საარჩევნო უფლების წართმევა და ხელის შეშლა არჩევნებში მონაწილეობისთვის, რომლის მიზანი არის არადემოკრატიული გზით
ხელისუფლების ბერკეტების მოპოვება. ამას გარდა 10 სექტემბერს, როგორც შევიტყვეთ ჩვენ ახალის ვებგვერდიდან, კოალიცია ცვლილებების წარმომადგენლები შეხვდნენ საქართველოში აკრედიტებული ზოგიერთი დიპლომატიური მისიის წარმომადგენლებს. ამ მისიებს თავისი განცხადება არ გავრცელებიათ, თუ რაზე ქონდათ იქ საუბარი, თუმცა პირველი შეგახსენებთ, რომ ახალი და კოალიცია ცვლილებისთვის წევრები არიან ზუსტად ისინი, ვინც დემოკრატიულ პროცესს უცხადებენ საბოტაჟს, არ მონაწილეობენ არჩევნებში და აანონსებენ არჩევნების პარალელურად აქციებს და მოქალაქეებისთვის ხელის შეშლას საარჩევნო პროცესებში. რა თქმა უნდა, თავად ის ფაქტი, რომ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის ზოგიერთი წარმომადგენელი ხვდებიან რადიკალურ ადამიანებს და ორგანიზაციებს, თავად ეს ფაქტი უკვე არის რადიკალიზმის ნორმალიზება, რაც რა თქმა უნდა არის როგორც არჩევნებში ჩარევა და ამ მხრივ ჩვენება, რომ თითქოს ეს ნორმალურია, რომ არსებობენ რადიკალური და ექსტრემისტული ჯგუფები, ასევე გარკვეულწილად აი ნორმალიზების პროცესია და ჩვენ მათ შორის ვებგვერდიდან გავიგეთ, თუ რაზე იყო იქ საუბარი და ერთ-ერთმა წარმომადგენელმა თენგო თევზაძემ განაცხადა, რომ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს გავაცანით ჩვენი სტრატეგია და გეგმა, თუ როგორ ვაპირებთ რეჟიმის გამარჯვებას და რუსულ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით ისაუბრეს. ანუ ეს იყო როგორც ჩანს სასაუბრო თემა, როგორ არჩევნებს როგორ უნდა გამოუცხადონ საბოტაჟი და ამას კიდევ ერთხელ ნორმალურ სალონურ, ოფისურ და შეხვედრის ფორმატში ნორმალიზებას უკეთებს დიპლომატიური კორპუსის ზოგიერთი წარმომადგენელი. ამას გარდა ვნახეთ მათ შორის საარჩევნო კამპანიაში ჩართვის ფაქტები. 18 სექტემბერს ლელოს განცხადებით ისინი ბრიუსელის მერს ფილიპ კლოზეს შეხვდნენ, რომელმაც თბილისის მერობის კანდიდატს ლელოს მხრიდან გამოუცხადა მხარდაჭერა. ეს არის საქართველოს კანონმდებლობის დარღვევა და მონაწილეობა საარჩევნო კამპანიაში და უცხოური ჩარევის ერთ-ერთი მაგალითი. ასევე შეგახსენებთ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში 11 ივნისს იყო ბრიტანეთის საელჩოს განცხადება, რომლისგან შევიტყვეთ, რომ მათ არ მიეცათ შესაძლებლობა საგრანტო გრანტის გაცემისა გარკვეულ ორგანიზაციებზე და მოგვიანებით თავად ამ ორგანიზაციების განცხადებით შევიტყვეთ, რომ ეს ეხებოდა მომავლის აკადემიას, რომელიც გახლავთ ნაციონალური მოძრაობის 5 ნომრის გია ჯაფარიძის NGO, მასთან აფილირებული NGO და ასევე ტაბულას, რომელიც გახლავთ ევროპული საქართველოს და დღეს უკვე ფედერალისტების პარტიული კედლის გაზეთი და აღმოჩნდა, რომ ბრიტანეთის საელჩო, რომელსაც პრეტენზია ჰქონდა, რომ ვერ შეძლო გრანტის მიცემა, აპირებდა ამ ორი ორგანიზაციისთვის, კიდევ ერთხელ ფედერალისტების პარტიული კედლის გაზეთისთვის და ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული NGO-ისთვის გრანტის გაცემა საარჩევნო პროცესების გაშუქებისა და მათ შორის წინა საარჩევნო ასე ვთქვათ აქტივობების განხორციელებაში, რაც თავისთავად აჩვენებს ერთ ფაქტს, რომ არა ქართული კანონმდებლობა, ამ შემთხვევაში გრანტების შესახებ კანონი, რა თქმა უნდა, არანაირი შეთანხმება არ იქნებოდა საჭირო და რა თქმა უნდა, ასეთი გრანტი ისე გაიცემოდა, რომ ვერც ვერაფერს გავიგებდით საქართველოს მოქალაქეები და დღეს ზუსტად ამ ბრიტანული ფულით ფედერალისტების მედია გამოცემა ტაბულა, რომელსაც გაცხადებული მიზანი აქვს, რომ ჩაშალოს არჩევნები და ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული NGO მომავლის აკადემია, რომელსაც გაცხადებული მიზანი აქვს, რომ ჩაშალოს არჩევნები, დღეს ბრიტანული დაფინანსებით იქნებოდნენ სწორედ აი ამ აქტივობების მონაწილე და უნდა გავიხსენოთ მათ შორის, რომ გუშინ ბრიტანეთში ამოქმედა ბრიტანული ფარა, სადაც აი ესეთი ტიპის, აი ზუსტად აი ესეთი პროექტები საქართველოს მთავრობას დაეფინანსებინა ბრიტანეთში, დღეს საქართველოს მთავრობა ვალდებული იქნებოდა, რომ დარეგისტრირებულიყო ბრიტანეთის უცხოური გავლენის რეესტრში. ზუსტად აი ეს პროექტი ტაბულას და მომავლის აკადემიის ანალოგი, რომ დაგვეფინანსებინა ჩვენ უნდა დავრეგისტრირებულიყავით და საპირისპიროდ ბრიტანეთის
წარმომადგენლებისგან ვიცრეთ კრიტიკას და პრეტენზიას, რომ მათ არ სურთ ასეთი პროცედურების გავლა და კიდე კარგი რომ ასეთი პროცედურები არსებობდა, თორემ დღეს აი ეს ორი ორგანიზაცია, რომელიც დღეს არის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე არჩევნების საბოტაჟისა, იქნებოდა ბრიტანული დაფინანსებით გაძლიერებული. თავისთავად ამ ყველაფერს თანძდევდა მათ შორის საარჩევნო კამპანიის წარმოთვაში ხელი შეშლა სხვადასხვა სახით, თუმცა განსაკუთრებით გამოსარჩევი არის თბილისის შტაბზე თავდასხმები, რომელიც მათ შორის უცხოეთთან დაფინანსებული NGO-ების მხრიდან ხორციელდებოდა და პარტიების მხრიდან, მათ შორის მათი მხრიდან, რომელიც არჩევნებში მონაწილეობდნენ, ისინი ჩართული იყვნენ კონკურენტი პარტიის საარჩევნო შტაბზე თავდასხმისთვის. ჩვენ ვნახეთ, რომ სექტემბერში 3 სექტემბერს გახსნისას იყო თავდასხმა, 5 სექტემბერს, 14 სექტემბერს ელენე ხოშტარიამ უკვე დაზიანებები მიაყენა შტაბთან გაკვლ საარჩევნო ატრიბუტიკას, რის გამოც იცით, რომ ის დაკავებული არის და ეს არ იყო ერთეული შემთხვევები, ეს იყო კარგად კოორდინირებული სიძულვილის კამპანია და თავდასხმები საარჩევნო შტაბზე, რომელიც სრულად წაყურებული იყო დონორების მხრიდან, რომელიც აფინანსებენ მათ შორის აი ამ თავდასხმებში მონაწილე ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაციას და მის წარმომადგენელს. და ბოლოს, რა თქმა უნდა, მედია მხარდაჭერა, რომელიც არ შემოიფაგრება მხოლოდ ხაზარაძის და ნაცმოძრაობის პარტიული ტელევიზიებით, არამედ აქ უკვე ჩართული არის უცხოეთიდან დაფინანსებული გამოცემებიც და ერთი მაგალითის წარმოდგენით, რომელიც ეხება 4 ოქტომბერს, აქაც კარგად ჩანს, თუ როგორ კოორდინირებულად, ორკესტრირებულად ხდება მედია მხარდაჭერა და ასე ვთქვათ ინფორმაციის გავრცელება უცხოური დაფინანსებით მოქმედი გამოცემების მხრიდან 4 ოქტომბერთან დაკავშირებულ ანტიდემოკრატიულ აქციების მიმართ, რომლის მიზანიც არის არჩევნების ჩაშლა და ამორჩევლებისთვის საარჩევნო უფლების წართმევა. ეს გახლავთ პრეზენტაციის სახით, რაც არის, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ დოკუმენტის სახითაც საბოლოო ანგარიში გვექნება, სადაც ყველა ეს ფაქტი არის მოცემული თავისი წყაროებით და მტკიცებულებებით. კიდევ ერთხელ რომ შევაჯამო, ოპოზიციას, რომელიც მონაწილეობს არჩევნებში, ჰქონდა სრული შესაძლებლობა მშვიდ გარემოში ეწარმოებინა კამპანია, თუმცა დავინახეთ, რომ პირიქით ქართული ოცნების წინააღმდეგ ჩვენ ნახეთ დეზინფორმაციის სიძულვილის კამპანია, რომელიც სოციმედიაში და მის მიღმა ვრცელდებოდა, უცხოური ჩარევა ქართული ოცნების წინააღმდეგ და რაც მთავარია, ჩვენ პირველად ვნახეთ ღია მხარდაჭერა ძალადობის მიმართ, რომელიც სამწუხაროდ ბრიუსელიდან მომდინარეობდა. მადლობა. მოგესალმებით. კითხავთ სააკაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, ამბობს, რომ რევოლუცია გარდაუვალე და ამ კონტექსტში ახსენებს ჯენზის თაობას, რომ მათ მიერ მოხდა არაერთ ქვეყანაში წარმატებული რევოლუციები. რას ნიშნავს ეს განცხადება არჩევნების წინ? უბრალოდ ყოვლისა, როცა ვსაუბრობთ მიხეილ სააკაშვილს, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, ეს გახლავთ უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელიც სრულად არის დაკავშირებული მათ შორის უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებთან, ის უკრაინის სპეცსამსახურების მიერ ორგანიზებული ოპერაციის შედეგად შემოაპარეს საქართველოში 2021 წელს, იმისთვის რომ საქართველოში არეულობა მოეწყოთ. ეს ვიცით უკვე მათ შორის იმ მტკიცებულებებიდან, რომელიც ამ პროცესში არის წარმოდგენილი, რომ უკრაინის სპეცსამსახურები იყვნენ ამაში უშუალოდ ჩართული და უკრაინის სპეცსამსახურებს თავის მხრივ რომელ სპეცსამსახურებთან აქვთ კავშირი, ეს მე მგონი ისედაც ჩანს, ასე რომ ფაქტია, ვისი დავალებით მოქმედებს სააკაშვილი ახლა უკვე ციხიდან, მანამდე უკრაინიდან, მანამდე ხელისუფლების ბერკეტების გამოყენებით. რაც შეეხება კიდევ ერთხელ ძალადობის ნებისმიერი სახის ნორმალიზება, რაცაც ჩვენ ხედავთ ცდილობ მათ შორის ქვეყნის გარედან, არის უპირველეს ყოვლისა ძალადობის წაქეზება და შესაბამისად ყველა ვინც აქეზებს ძალადობას არის მონაწილე ძალადობისა. ხედავთ ჩვენ იმ სასწრაფო მდგომარეობას, რომელიც რადიკალურ ოპოზიციას აქვს, მათ თავარი პრობლემა მათ რაშიც არის, რომ არიან სრული დამჯერი მათი უცხოელი მფარველებისა და მათი უცხოელი მფარველები კი შეცდომაზე უშვებენ, დააყრევინეს მანდატი, დატოვეს ქუჩაში და აი ამის შედეგს კი ან საბოლოო ჯამში არიან შესული სპირალში, რომლიდანაც ისინი
ვერ გამოვლინდა. 4 ოქტომბრის არჩევნები ამიტომაც არის მნიშვნელოვანი. ეს იქნება წყალგამყოფი დემოკრატიულ და არადემოკრატიულ ძალებს შორის. წყალგამყოფი მათ შორის ვინც თანახმა რომ იყოს ნაწილი დემოკრატიული პროცესისა და მათ შორის ვინც 4 ოქტომბრის შემდეგ უკვე გამოცხადება იქნება უკვე ანტიდემოკრატიული ძალები. გულისხმობ იმ პარტიებს, რომლებიც არ იღებენ არჩევნებში მონაწილეობას, გულისხმობ იმ პარტიებს, რომლებიც აანონსებენ ძალადობრივ აქციებს, გულისხმობ იმ NGO-ებს, რომლებიც ამბობენ, რომ არ მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას და ძალადობრივ აქციას უერთდებიან და გულისხმობ მათ შორის იმ მედია საშუალებებს, რომლებიც ამ ძალადობის მედია მხარდაჭერას და პროპაგანდას ახორციელებენ. მოგესალმებით, ბატონო შალომი და გითხოთ ოპოზიციის ყალბ ნარატივსა და დეზინფორმაციის გავრცელებაზე შეიძლება ითქვას, რომ ბოლო დღეების განმავლობაში გააქტიურებულია ამ მხრივ ოპოზიცია, მათ შორის საუბარი იყო, რომ თითქოს სპეცრაზმელების სიამ გაჟანა, რა მიზანი აქვთ თქვენი შეფასებით ოპოზიციას წინასაარჩევნოდ ეს ყველაფერი მუხტის აწევას ხომ არ ემსახურება? ეს არის ჰიბრიდული თავდასხმის ერთ-ერთი ფორმა, საინფორმაციო თავდასხმა, რომელსაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით, რომელშიც ჩართული არიან უცხოეთიდან დაფინანსებული მედია პლატფორმები, ჩვენ ნახეთ გუშინ მაგალითად ONG, რომელიც მართალია მალავს, მაგრამ სავარაუდოდ ხვდებით, რომ დაფინანსებული არის ბრიუსელიდან, ან ევროკავშირის წყაროებიდან. ONG-მ შარშანდელი ერთ-ერთი განცხადება რამდენიმე პირისა გამოაქვეყნა როგორც ახალი განცხადება იმისთვის, რომ რაღაც საინფორმაციო ხმაური შეექმნა. მეორე ვიხილეთ ეგრეთ წოდებული სპეცრაზმელების სია, რაც სინამდვილეში აღმოჩნდა ყალბის სია, რომელიც აღებული არის საარჩევნო სიებიდან და მათ შორის ძველი სიებიდან 3 წლის წინანდელი მდგომარეობით თუ არ ვცდებით, თუ რამდენიმე წლის წინანდელი მდგომარეობით, სადაც არის გარდაცვლილი ადამიანები, სადაც არის ადამიანები, რომლებსაც აბსოლუტურად სხვა პროფესია აქვთ, არანაირი კავშირი არ აქვთ არანაირ ძალოვან უწყებებთან. თუმცა ესეც გახლავთ ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი სახეობა, სპეცსამსახურების სახელმძღვანელოდან ამოკითხული იმისთვის, რომ შექმნა საინფორმაციო ხმაური დაბნეულობა საზოგადოებაში და ამ დაბნეულობის ფონზე ისარგებლონ შემდეგ იმისთვის, რომ ყალბი ნარატივებით გამოიწვიონ რაღაც ემოციური აღდგინებები ამა თუ იმ ჯგუფში საზოგადოების. ეს ყველაფერი არის კოორდინირებული პარტიულ, NGO და მედია სექტორს შორის. ყველა ამ ასეთი კამპანიის უკან იკითხება უცხოური დაფინანსება და მათი მონაწილეობა. ამ ყველა სქემას ძალიან დეტალურად აკვირდება ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები, რამდენიმე სქემა მათ შორის გაიშიფრა წინსწრები, თუმცა გაუშიფრავი სქემებიც, საჯაროდ გაუშიფრავი სქემებიც კარგად არის ცნობილი. მე მარტივი ზედმეტი ასე ვთქვათ სხვა ინფორმაციების მოყვანის გარეშე ნებისმიერ შეუძლია მათ შორის საჯარო წყაროებიდან გამოიტანოს დასკვნა თუ როგორ მოხდა ამ კამპანიის აწყობა. იყო თავდაპირველად ნახეთ ჩვენ რომ Facebook ანგარიშზე, რომელიც გუშინ შეიქმნა და საერთოდ არც მეგობარი ყავს, არც არაფერი, ან ერთადერთი მიზნით შეიქმნა, რომ დადებულიყო ეს ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სკრინები, ან სიები და პირველი დადების მომენტიდანვე TV პირველმა ხაზარაძის მედიამ დაიწყო ვითომ ამის წყარო დაღება და გამოყენება ამ ყველაფრის, ამიტომ და ლელოს აქვს მათ შორის ცნობა სიებზე, ამიტომ ჩვენ მეპარება რომ ეს არის ლელოს მიერ, ხაზარაძის მიერ პირადად დაგეგმილი ღონისძიება. ჩვენ ერთ რამეს უნდა დავაკვირდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს სიები თავად მოძველებული სიები არის და სხვა არის, მაგრამ მეორე მხრივ უნდა დავაკვირდეთ მათ შორის იმ განზრახვას, რომელიც ამის უკან იდგა. შეიძლება თვითონაც არ იცოდნენ, რომ რაღაც ყალბის სიები აქვთ. იმ განზრახვას, რომელიც ამ ყველაფრის უკან იდგა, როდესაც ძალოვანი უწყებების წარმომადგენლების პირადი მონაცემების გამჟღავნება ხდება. მათ შორის თუ კი ისინი ამბობდნენ, რომ ესენი არიან სპეცრაზმელები, სპეცრაზმელები სხვადასხვა უწყებისა
დღე და ღამე 24 საათის განმავლობაში ტყვიას უშვერენ შუბს იმისთვის, რომ უზრუნველყოფილიყო ჩვენი უსაფრთხოებები. ეს სპეცრაზმელები არიან, რომლებიც აკავებენ ნარკოდამნაშავეებს. ეს სპეცრაზმელები არიან, რომლებიც აკავებენ ორგანიზებულ დანაშაულში ჩართულ მძიმე დამნაშავეებს. ეს სპეცრაზმელები არიან, რომლებიც უზრუნველყოფენ იმას, რომ საქართველოს ტერორიზმისგან თავისუფალი სივრცე იყოს. და ამ სპეცრაზმელების პერსონალური მონაცემების გამჟღანება უკან იკითხება სურვილი, რომ ისინი გახადონ სამიზნე ყაჩაღების, ნარკოდამნაშავეების, ტერორისტების და ასე შემდეგ. თქვენ გახსოვთ გარკვეული პერიოდის უკან ცრუ კამპანია რომ ქონდათ აწეული, რომ თითქოს საქართველოს თავდაცვის ძალების წარმომადგენლების პირადი ინფორმაციები აღმოჩნდა სხვა ქვეყანაში და ასე შემდეგ. რაც იყო აბსოლუტური სიყალბე და დადასტურდა, მაგრამ აი ზუსტად ეგ რასაც აბრალებდნენ სხვას, თავად ჩაიდინა ლელომ აი ეს ყველაფერი, რომ ჩვენი საამაყო სამართალმცავი ორგანოების საამაყო წარმომადგენლების პირადი ინფორმაცია გამოააშკარავა თუ გამოამჟღავნა მათთვის, ვისაც ჩვენი სამართალმცავი ორგანოები ებრძვიან და ამით გარკვეულწილად შეეცადა, რომ სამიზნე გაიხედა ის ტერორისტებისთვის, ყაჩაღებისთვის და ასე შემდეგ. ასე რომ, რა თქმა უნდა, ჩვენ აი ამ საკითხს აუცილებლად მიუბრუნდებით, მათ შორის პოლიტიკური და მორალური შეფასებით, როდესაც ეს იკადრა TV პირველმა და მამუკა ხაზარაძემ, რომ იმისთვის, რომ 5 წუთიანი რაღაცა საინფორმაციო ხმაური მოეწყო, რომელიც აღმოჩნდა სიყალბე მათ შორის სიის შინაარსიდან გამომდინარე, ამისთვის მზად იყო გაეწირა ქართველი სპეცრაზმელები თავის პოლიტიკური მიზნებისთვის და ამაზე რა თქმა უნდა მას პოლიტიკური პასუხი მოეთხოვა მათ შორის ხვალ ჩვენი ამორჩევლების მხრიდან. ემიჯნებიან თუ კი სიტყვა მშვიდობიანი გამოიყენება და ოპოზიცია ამტკიცებს ამ დროის განმავლობაში, რომ არანაირი ძალადობრივი აქცია ხვალ არ იქნება, ასევე ამბობენ ისინი, რომ პროვოკაციებს ვისგანაც უნდა შეიკავონ თავი და ასე შემდეგ. აქვთ რაიმე ინფორმაცია, თუნდაც აი ამ გენერლებს, როდესაც პროვოკაციებზე საუბრობენ? ვერ გეტყვით რა ინფორმაცია აქვს, მაგრამ რასაც საჯაროდ თავადაც აანონსებენ თავისთავად, რომ ისინი აპირებენ ძალადობას. სამწუხაროა ის, რომ ამ ძალადობას ხარდაჭერა გამოუცხადა ევროკომისიის პრეს-სპიკერმა, რა თქმა უნდა, აქვე უნდა ვთქვათ, რომ ხვალე ნებისმიერი ფაქტი ხვალ თუ მოხდება მიტინგის მონაწილეების მხრიდან ნებისმიერი ფაქტი ძალადობისა ყველაფერზე უკვე აი 23 სექტემბერს იყო ევროკომისიის პრეს-სპიკერის განცხადება. დღეს 3 ოქტომბერია, გავიდა 10 დღე. დღემდე ჩვენ არ მეგვისმენია სხვა რაიმე განმარტება, ეს ნიშნავს, რომ ეს მხარდაჭერა ჯერ კიდევ ძალაშია, მოხდება რამდენი შემთხვევაში მოხდება ძალადობის, ყველაფერზე პასუხისმგებლობა გაზიარებული ექნება ევროკომისიას მისი პრეს-სპიკერის სახით. რაც შეეხება მოსალოდნელ თუ ასე ვთქვათ რისკებს ძალადობისა, მიზეზი ერთადერთი არის, ჩვენ ხედავთ, რომ რადიკალური ოპოზიცია, უცხოური დაფინანსებული NGO-ები, რომლებიც მიზნად ისახავენ არჩევნების საბოტაჟს, რომ მათ ჩაეშალათ ეს მცდელობა, ჩაეშალათ საბოტაჟი, 12 პარტია იღებს მონაწილეობას, საარჩევნო პროცესი იყო აბსოლუტურად გამართული, გამჭვირვალე და ყველა შესაძლებლობა არსებობდა კამპანიის წარმოებისა, ჩაიშალა საბოტაჟი, ახლა დარჩათ ერთადერთი ვარიანტი, რომ ხვალ შეეცადონ კენჭისყრის პროცესის ჩაშლა, ან რაღაცნაირად ხელი შეშლა საარჩევნო უფლების განხორციელებაში და ამასაც რა თქმა უნდა ხედავენ, რომ ვერ ახერხებენ, იმიტომ ამორჩევლები ასობით 1000 ამორჩეველი ხვალ მივა საარჩევნო უბნებზე. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი მათთვის არის რაღაცა ცრუ ისტერიის მოწყობა. რაც თავის მხრივ ამაში არის ყველაზე დიდი ხიფათი, იმიტომ რომ ხედავთ ჩვენ რა ჯგუფთან გვაქვს საქმე, ეს არის ემოციურად დაზიანებული სასწრაფოთილი ჯგუფი ადამიანებისა, რომელიც შესაძლოა ყველაფერზე წამსვლელი იყოს და როგორც ჩანს აი ამ ორმა გენერალმა, რომელიც იცნო ნაციონალურ მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრებიც იყვნენ, თუ არ ვცდები,
ისინი კარგად იცნობენ იმ სასოწარკვეთილებას და ემოციურ დაზიანებას, რომელიც ამ ჯგუფს აქვს და იმას, რომ არსებობს რისკი, რომ მათ რაიმე ასეთი განახორციელონ. კიდევ ერთხელ სახელმწიფო არის სრულად მობილიზებული და არავის არ მისცემს შესაძლებლობას მათ შორის ის რომ საკუთარი თავი დაიზიანოს და ამით რაღაც ისტერიების შექმნას, ყველაფერს მიექცევა ამ ხრივ ყურადღება. მთავარი არის ერთი რამ, რომ ეს კარგი პროცესიც არის, ვინაიდან ჩვენ ასეთი შესაძლებლობა სხვა დროს არ ქონია, ხვალ არის ის მომენტი, როდესაც რამდენიმე რადიკალური პარტია, რამდენიმე NGO და დაჯგუფებები ოფიციალურად ყველა კრიტერიუმებით გაფორმდებიან როგორც რადიკალი ექსტრემისტი დაჯგუფებები საკუთარი თავის ამგვარი მხილებით, ასე რომ ეს ის ლაკმუსის ქაღალდი არის, რომელიც უზრუნველყო მთლიანად ამ პროცესმა, მათ შორის ჩვენი მოქალაქეების მოთმინებით, რომ ხვალინდელი რომ ეს ლაკმუსის ქაღალდი ხვალ ზუსტად აჩვენებს და მონიშნავს რადიკალ პარტიებს, რადიკალ NGO-ებს და რადიკალ ჯგუფებს. გავრცელდა ყოფილი მოსამართლის ბესარიონ ალავიძის ვიდეო, რომელიც საუბრობს ზეწოლაზე, თუმცა გაირკვა, რომ ეს ვიდეო არის რამდენიმე წლის წინანდელი, თუმცა გუშინ მოხდა ამის გავრცელება. რატომ არჩევნებამდე ერთი დღით ადრე რა მიზანი აქვს ამ ყველაფერს და რა კითხვებს აჩენს ეს თქვენთვის? ესეც არის იმ საინფორმაციო ჰიბრიდული თავდასხმის ნაწილი, რომელიც NGO-ებსა და მედიას შორის არის შეთანხმებული. იცით, რომ ერთ-ერთი NGO-ს წარმომადგენელმა გაავრცელა ეს ვიდეო და შემდეგ აიტაცა უკვე შესაბამის პარტიულმა მედიამ ჩვეულებრივი ორკესტრირებული თავდასხმა საქართველოზე ჰიბრიდული მეთოდებით ჩვენ ამ უბედურებაში რომ როცა უყურებთ ჩვენ თვალწინ როგორ ღალატობენ საკუთარ ქვეყანას გარკვეული სარგებელიც არის ვინაიდან ეს ყველაფერი გვაძლევს საშუალებას რომ პირდაპირ ვიხილოთ და გამოვაშკაროთ ის ადამიანები, რომლებიც საკუთარ ქვეყანას მტრობენ მათ შორის ასეთი მეთოდებით. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ადამიანს თუ ამ ვიდეოს, ეხლა მე რამდენჯერ უნდა წელიწადში ერთხელ ამ ადამიანს გამოიყვანენ, დაიწყებს ლაპარაკს მუქარას რაღაცის, არ ამთავრებს ბოლომდე, ან ბოლომდე ილაპარაკოს, ან არაფერი არ ილაპარაკოს და რაც თავარი, რაზეც ლაპარაკობს, ისიც სისულელია. დღეს პრემიერ-მინისტრს განაცხადა, რაზე საუბრობს ადამიანი, რომ რუსთავი ორი საქმეზე, რომელიც სტრასბურგმა დაადასტურა, რომ ყველა ის სტაციამ საქართველოში მიღებული გადაწყვეტილებები, მათ შორის უზენაეს სასამართლოში, სადაც ეს ადამიანი მოსამართლე იყო, ყველა ეს გადაწყვეტილება პროცესი იყო სამართლიანი და სწორი და ადამიანი ამბობს, რომ მას აიძულებდნენ ამ გადაწყვეტილების მიღებას, ანუ სწორი გადაწყვეტილების მიღებას ვიღაცა აიძულებდა. ანუ გამოდის, რომ თვითონ უნდა და უსამართლო გადაწყვეტილების მიღება. ეს ერთი. მეორე, ის აცხადებს ახლა, რომ ის დაელოდება და თუ მის მიმართ იქნება, რომ მას აქვს თითქოს და რაღაც ჩანაწერები, რომელშიც არის დანაშაული, არ ვიცი, მოსამართლეების ზეწოლა თუ ასე შემდეგ, და ამბობს, თუ ჩემზე იქნება მუქარაო, მაშინ ამ ჩანაწერებს გამოვაქვეყნებ. ანუ მოსამართლე ყოფილი გვეუბნება, რომ მას აქვს მტკიცებულებები დანაშაულისა, თუმცა ამ დანაშაულის მტკიცებულებებს კი არ აქვეყნებს, ან პროკურატურას კი არ აძლევს, ამბობს, რომ მე თუ ასე ვთქვათ, ჩემს მიმართ თუ იქნება რაღაცა ნეგატიური და არ ვიცი, რაღაც მომენტში ვიფიქრებ, რომ ჭირდება ამის გამოყენება, აი ამ შემთხვევაში ვამხელ დანაშაულს. მას უნდა კარგად იცოდეს, რომ იურისპრუდენციაში ქვია დანაშაულისთვის ხელის დაფარება და შეუტყობინებლობა. ასე რომ ამითაც აჩვენებს ეს ადამიანი, რომ არის არასერიოზული განცხადებები და ყველა შევახსენებთ, რა ვიცი, დაგუგლეთ წელიწადში ერთხელ ეს ადამიანი გამოყავთ, რაღაცებს იტყვის, ნახევარს ვერავინ ვერ იგებს, რას საუბრობს, ამბობს, რომ რაღაცა ასე ვთქვათ, ზეწოლა იყო, რომ მას სწორი გადაწყვეტილება მიიღო, ეს ყველას უკვირს, როგორ შეიძლება რომ ადამიანი საუბრობდეს არასწორ გადაწყვეტილებას იღებდა და მასზე ზეწოლა იყო, რომ სწორი გადაწყვეტილება ყოფილიყო, აბსოლუტურად აბსურდის თეატრი არის და არასერიოზული არის ეს ყველაფერი. ბატონო, ორი კითხვა მქონდა თქვენთან. პირველ რიგში გითხავთ რეზოლუციასთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ მიიღეს, კრიტიკული არის, მწვავე არის. რას პასუხობთ თქვენ ამ რეზოლუციას? რაც შეეხება ამ რეზოლუციას, უპირველეს ყოვლისა ჩვენ იმასაც დავაკვირდით, რომ ვისგან იყო ინიცირებული რეზოლუცია. ეს რეზოლუცია გახლავთ EPP-ის, ევროპის სახალხო პარტიის მიერ ინიცირებული, რომელიც გახლავთ ნაციონალ მოძრაობის მფარველი ჯგუფი
და ზუსტად ამ სახალხო პარტიის სულ რამდენიმე დღის წინ რაღაც შეკრებაზე გამოდიოდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ანუ ის პარტია, რომელიც ქვეყანაში აანონსებს დამხობას და ძალადობას, ყავთ თავის წევრად და ხელს ართმევენ და ასე ვთქვათ, აქვთ რაღაც სალონური ურთიერთობა და ესეც თავის მხრივ ადასტურებს იმას, რომ ღირებულებებისგან დაცლილი პოლიტიკური მიზნების მქონე ორგანიზაცია არის ევროპის სახალხო პარტია. თავად რეზოლუციას რაც შეეხება 612 წევრი ყავს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას და თვართები 65-მა დაუჭირა მხარი 612 და 65-მა. წარმოიდგინეთ საქართველოს პარლამენტი 15 წევრის გადაწყვეტილებით რო იღებდეს კანონებს. ჯერ ამას შევხედოთ, რამხელა აბსურდი არის და რამდენად დაბალი წარმომადგენლობა მხარდაჭერა აქვს საერთო ჯამში და ასეთი სახით რო იღება რეზოლუციები, ეს კიდე ცალკე სკანდალია. მეორე, აი სტატისტიკაც ასევე რო გითხრათ, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას სულ აქვს მიღებული 4 რეზოლუცია 2007-11 წლებში, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო. არაფერი არ აქვს ამ რეზოლუციებში ნახსენები 7 ნოემბერზე, 26 მაისზე, პატიმრების წამებაზე, ქონებების ჩამორთმევაზე, ყველაფერზე, რასაც სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო მტკიცებულებებით აქვს გადაწყვეტილება მიღებული. არც ერთხელ პასემ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ ერთი სიტყვა არ დაუძრავს არასდროს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ძალადობაზე, ქონების ჩამორთმევაზე და სხვა ასეთ სახის დანაშაულებზე და ნახეთ, რომ ნაციონალური მოძრაობა გაახსენდათ ერთ წინა რეზოლუციაში, სადაც მიხეილ სააკაშვილის პოლიტპატიმარი უწოდეს და დღეს, როდესაც ქართულ ხალხს დაესხნენ თავს ამ რეზოლუციით. ასე რომ ეს არის სამწუხარო მდგომარეობა, ერთი რამეც არ დაგვავიწყეს, რომ პასე ეს არ არის რაღაც ცალკე სტრუქტურა, ეს გახლავთ სხვადასხვა ქვეყნების პარლამენტების წარმომადგენლები, ასეთ პარლამენტარებს კიდევ ხედავთ სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტში, როგორ ასე ვთქვათ, ანტიქართული პოლიტიკის გამტარებლებს. ასე რომ კიდევ ერთხელ, აი მთელი საკითხიც ეს არის, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია იმდენად გაუფასურდა ყველას თვალში, რომ მის კენჭისყრაზე 612 წევრიდან საერთოდ 70 წევრი მიდის და კენჭისყრაში იღებს მონაწილეობას, ანუ იმის ღირსადაც ართულიან რეზოლუციებს, რომ მივიდნენ და კენჭისყრაში მიიღონ მონაწილეობა და მეორე 5 წუთიანი ასე ვთქვათ ეფექტი აქვს საქართველოში, როგორც ვაკვირდებით, ერთი ასე ვთქვათ ჩავისუნთქავთ ხოლმე ამ რეზოლუციას რომ ნახავთ და მე ამოვიოხრებთ, როდესაც მივხვდებით, რომ კიდე ერთი სასწაული სისულელე ისმენს ქართველი ხალხი. პატა ბურჯულაძესთან დაკავშირებით გითხავთ, მან თქვა, რომ ხშირად გვეკითხებიან რა მოხდება შემდეგ, როცა ქართული ოცნების ხელისუფლება დასრულდება და ის ამბობს, რომ არ იქნება კოლაფსი და ამაზე პასუხისმგებლობას თავად იღებს ყველა სახელმწიფო უწყება გამართულად იმუშავებსო. რა თქმა უნდა 4-შიც 5-შიც და შემდეგი წლებიც გამართულად იმუშავებს ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ყველა შტო ხელისუფლებისა და მათ შორის არჩევითი წარმომადგენლები, ასე რომ ბატონ პაატამ იმაზე იზრუნოს, ხვალ რაიმე ძალადობა არ მოხდეს, თორე ის არა მხოლოდ პასუხისმგებელი არის პოლიტიკურად, ის ოფიციალურად არის მათ შორის ამ ხვალინდელი შეკრების ორგანიზატორი, იცით რომ წერილი მიწერა მერიას და წინა შემთხვევებში თუ კი ორგანიზატორები არ ფიქსირდებოდნენ ხოლმე და შემდეგ ერთმანეთისკენ ხელს იშვრდნენ, როცა ძალადობა იყო, ხან გიორგი ვაშაძე აბრალებდა მოიტყოდა რომ წედავარდათ პარლამენტს და ბლოკირებოდა და მე ამბობდა მე რა შუაში ვარ, მე რატო დამიჯერეთო, ერთმანეთისკენ ხელს იშვრდნენ, პაატა ბურჯულაძე ხვალინდელი მიტინგის ორგანიზატორად დაიფიქსირა საკუთარი თავი. ანუ რაც კი მოხდება, რამე მოხდება, პირველი პასუხისმგებელი ის არის, რა თქმა უნდა, ყველა სხვაც, ნაციონალური მოძრაობა, ის პარტიები და NGO-ები, რომლებიც არიან ამის თანაორგანიზატორები, მაგრამ იურიდიულად მან ეს უკვე გააფორმა როგორც საკუთარი პასუხისმგებლობა, ასე რომ იმაზე იზრუნოს, რომ ხვალ რაიმე მიტინგიდან რაიმე ძალადობას არ ქონდეს. ერთი ძალადობაც რომ მოხდეს, მისი პირადი პასუხისმგებლობა იქნება ამ ყველაფერში. რაც შეეხება ხელისუფლებას და მომავალს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ ხვალინდელი არჩევნებით ვასრულებთ ამ საარჩევნო ციკლს, რომელიც შარშან
პარლამენტის არჩევნებით დაიწყო ოქტომბერში, შემდეგ დეკემბერში პრეზიდენტი ავირჩიეთ და ხვალ ავირჩევთ ადგილობრივ თვითმმართველობებს, მათ შორის შარშან ოქტომბერში ასევე ავირჩიეთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის წარმომადგენლობა, ასე რომ ამ ერთწლიანი ციკლით ყველა არჩევითი კონსტიტუციური ორგანო დაკომპლექტებული იქნება 2028 წლამდე 3 წელი ექნება ქართულ საზოგადოებას და ქართულ სახელმწიფოს შესაძლებლობა რომ აი ამ ყალბი ისტერიის გარეშე ვიზუალურად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ გაძლიერებაზე და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ გამთლიანებაზე. გითხოთ მოგესალმებით, დემოკრატიული გარდაქმნის ინდექსით საქართველოს სოფლიოში არის 51 ადგილზე და დიდი შვიდეულის 6 ქვეყანას უსწრებს. ეს მორიგი პოზიტიური შეფასება საქართველოსთან მიმართებაში და ზარდი დინამიკა როგორ ფასდება თქვენი მხრიდან? საერთოდ ჯამში ეს აჩვენებს, რომ ჩვენ გვაქვს სწორი ტაქტიკა არჩეული, გულისხმობ ქართულ ოცნებას, რომელმაც ჩვენ რაღაც მომენტში გადავწყვეტეთ, რომ მოვერგოთ იმ აბსოლუტურად უსამართლო ატმოსფეროს, რომელიც არის. და ამაში ალბათ ჩვენი სახელმწიფოებრიობის რამდენიმე ათასწლეულიანი ისტორიაც გვეხმარება. ამ რეგიონში არასდროს არ ყოფილა სიმშვიდე ისტორიულად, ამიტომ ყოველთვის ყველა ხელისუფალის ამოცანა იყო, რომ იმ უსამართლო არასტაბილურ გარემოში ეზრუნა საკუთარ ქვეყანაზე. ჩვენ და ეს შეფასებები ზუსტად ამის დასტურია, მათ შორის ეკონომიკური ზრდის ტემპები, რომ აი იმ ყველა ასე ვთქვათ турბულენტობის, ისტერიის, უსამართლობის, თავდასხმების ფონზე, რომელიც ჩვენს მიმართ ხდება, ამის ფონზე მოვძებნეთ ის მოდელი, რომლითაც აი ამ ქარიშხალში საქართველოს სახელმწიფოს სახელმწიფო ისე მიყვავს, რომ არ მიეჯახოს არც ერთ კლდეს და არ მიიღოს რაიმე დაზიანება და პირიქით ვართ მოწინავეები ბევრი მიმართულებით, ეკონომიკური თუ ინსტიტუციური მიმართულებით და კიდევ ერთხელ ჩვენმა მოსახლეობამ კიდევ ერთხელ უნდა გაიაზროს, რომ აი ამ ყველაფრის ფონზე, რასაც ჩვენ განსაკუთრებით ბოლო 3 წელია უკრაინაში დაწყებული ომის შემდეგ განიცდის ქართული საზოგადოება მუდმივ თავდასხმას, მუდმივ ცდილობას, რომ საქართველოს ჩაითრიონ ესკალაციასა და ომში, ამის ფონზე საქართველოს პირველია კონტინენტზე ეკონომიკური ზრდის ტემპით, საქართველოს არის ლიდერი ყველა ინსტიტუციური განვითარების მიმართულებით და მათ შორის ევროკომისიის დასკვნითვე 3 წელია დასკვნა დებენ ყოველ ოქტომბერს და ყოველ ჯერზე საქართველოს საერთო შეფასებით ჯობნის უკრაინას, მოლდოვას თუ ბოსნია-ჰერცეგოვინას, რომლებიც ახალი კანდიდატი ქვეყნები არიან. მადლობა. ეს იყო პარლამენტის თავმჯდომარის ბრიფინგი.